ამ ვიტამინების კომპლექსის დღიური დოზა არის 5 კაფსულა. კი, 5. და მეცაც გეტყვით, ნაკლები ოდენობის კაფსულებში ფიზიკურად ვერ ჩაეტევა 18 ვიტამინი და მინერალი, რაც ამ დანამატშია. შესაბამისად, თუ ვიტამინების კომპლექსში დღიური დოზა ერთი ან ორი კაფსულაა, დარწმუნებულები იყავით, რომ საკმარის ვიტამინებს და მინერალებს ვერ მიიღებთ. და თუ ვიტამინებს და მინერალებს ვერ შეივსებთ, მაშინ რა აზრი აქვს ვიტამინების კომპლექსის დალევას? ზუსტად ამიტომ არის ამ დანამატში დღიური დოზა 5 კაფსულა, რომ რეალურად მიიღოთ ყველა საჭირო ვიტამინი და მინერალი საჭირო დოზებით. ზოგ ადამიანს ებევრება ხოლმე 5 კაფსულა, მაგრამ აქ საკითხი არის იმაში, რომ ყველა ადამიანს სჭირდება კონკრეტული ვიტამინები და მინერალები კონკრეტული დოზებით და უნდა მიიღოთ იმდენი კაფსულა, რამდენიც საჭიროა ამ შედეგის მისაღწევად. შეიძლება უფრო კომფორტული იყოს ერთი ან ორი კაფსულის მიღება, მაგრამ სამწუხაროდ ფიზიკის კანონებს ვერ გავექცევით და ამდენ ვიტამინებს ერთ კაფსულაში ვერ ჩავტენით. ამ ხუთი კაფსულის მიღება ერთადაც შეიძლება და ცალ-ცალკეც, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ხოლო სრულ ინფორმაციას ჩვენ საიტზე ნახავთ.